გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით, მე ვარ გიორგი დანელია და თქვენ უყურებთ ჩემს YouTube ბარხს. დღეს აღმოჩნდა, რომ არც ისე ბევრი საქმე მაქვს და შესაბამისად მოვახერხე, რომ გადამიყო ვიდეო, მომეცალა ამისთვის და ძალიან ბედნიერი ვარ ამით, ამიტომ დავიწყოთ. ვინც ჩემს Instagram Stories-ს უყურებთ, გეცოდინებათ, რომ ხანდახან გამომდის და მაქვს იმის დროც, რომ ვივარჯიშე, შესაბამისად აი მოშნა თუ ცვითავ ფეხსაცმელ და აღმოჩნდა, რომ მაქვს საყიდელი ახალი. შესაბამისად, კაი ხანია მინდა ეს გავაკეთო, მაგრამ ვერ მივდივარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე მაქვს და ასე შემდეგ. დადგა ეს დრო, რომ გამოვწეროთ ახალი ფეხსაცმელი. ო, გამარჯობული, 1-2 საათში ალბათ უკვე თბილისში იქნება. შესაბამისად, ცოტა დრო გვაქვს და გამოვწეროთ ახალი ფეხსაცმელი, რომელიც იმედი მაქვს მალე მოვა. გამიგია, რომ საქართველოს გამოწერების თემა არ მუშაობს, ყველა იწეს საზღვარგარეთიდან და რა თქმა უნდა, საქართველოს საიტებიდან მოწერის შემთხვევაში არის ხოლმე ესეთ შემთხვევა, რა გამოვწერე, რა ჩამოვიდა. ეხახან ვათვალიერებდი New Balance-ის ახალ საიტს, New Balance თბილისის, რომელიც საქართველოსში New Balance-ის ოფიციალური წარმომადგენელია და ნახე ერთი კარგი სარბენი ბოტასი, running shoes-ი, რომელიც მომეწონა და გავტესტოთ ერთად, მოკლედ როგორ მუშაობს ეს საიტი და რა გამოვწერეთ და რა ჩამოვა. აი ეს საიტია. ცოტა ჩავიხედო. განახებთ ახლა რომელი ბოტასი მომეწონა ყველაზე ძალიან. ფეხსაცმელები, მამაკაცის ბოტასი და კედი და ეხავე ვიპოვი, ეხლავე ესენი არა. არა. თორე იყო მეორე გვერდზე თუ სწორად მახსოვს. ეს არა, მაგრამ ესეთი არის დაახლოებით. სანდარი. აი, New Balance 670, ესეთი მოდელია, რომელიც გონი ძალიან კარგი იქნება რა, სარბენად გამოდგება, გადასარებ. და ესეთ ჩემი მომავალი ბოტასი. გონი კაი ტიპია, ხო? თან ის განახლებული ძირი აქვს, როგორც ნახე. ეხა ავარჩევ ზომას. გონი ჩემ ზომაზე აყენია. მინიმუმი არის 51.5, რომელიც სუსტად მემჭirdება. რაოდენობა რა თქმა უნდა 1-2 ჯერ ვერ მოერევი. გადაცვლის პერიოდიც ყოფილა დაჟე, ანუ თუ არ მოგეწონება გადაცვლი 5 დღეში. ოო. გამოვწეროთ და ნახოთ რა გამოვა. მაგრამ გამოსაწერად აუცილებელი არის რეგისტრაცია, მოგეხსენებათ, შესაბამისად დავიწყოთ. 1-დან 3 დღემდე უფასო მიწოდება. ეგ კარგია, მგონი ძალიან. შიპინგში არ მომიწევს, გადახდა როგორც ამას Amazon-ზე და eBay-ზე შევე შეტყობინება მგონი არ გვინდა. პირობებს ვეთანხმებით და შეკვეთის განთავსება. ეგ არის. შევიყვან ახლა ბარათსმაცებს და მოგიბრუნდებით ახავე. ოკეი, ეგ არის. მოკლედ გამოვწერე, ნახოთ აბა თუ მომისწრებს და მოვა თუ არა ჩავიცვათ და მომხიოთ ეგრევე გარეთ. ხმაისმის. ხმაისმის მოვიდა ჩვენი გამოძახებული ფეხსაცმელიც და გვიღირსება მალე ახალი. მადლობა. კი ბატონო. მადლობა ძალიან დიდი. მოვიდა ჩემი ამანათი ძალიან მალე. მადლობა ძალიან დიდი. რამე ხომ არ არის ეს? კი, რა გნოვა და ხომ მოძიება. ოკეი. ხავე. ეგარი. დან. მადლობა ძალიან დიდი. წარმოდებს დაიხა. Here we go. ესეც ასე. ნახოთ მოკლედ რა ჩამოვიდა. ეს გავასწოროთ ისე. დაი ნახე მოკლედ ახლა. პატარა unboxing-ით დაიდო. ამანათიც. დიდო. ვა. ბაბამ. ვიზუალით ეგ არის. მოკლედ ცალბენ ბოტასად გონი ძალიან კარგი შეგაძენი გამოვა რა. ნახოთ. შეიძლება და ეგ არის. ოპერაცია წარმატებით დასრულდა და გავეშურეთ ოფისისკენ. წავიდა. ეხლა ვარ ოფისში, სადაც მომამზადე გამარჯვებულისთვის დამსახურებული პრიზი. ეს არის DJI Osmo Mobile. აი ესეთი ძალიან მაგარი სათამაშო. და ერთად დაველოდებით სერგის რუსთავიდან, რომელმაც დაიმსახურა ეს პრიზი ნამდვილად, იმიტომ რომ ჩემი და ჩემი მეგობრების აზრით, ჩვენი აზრით კარგად და ისე ჭკვიანურად გასცა ჩვენს დავალებას პასუხი. შესაბამისად გამოვლენთ გამარჯვებული, ვისაც ეს ვიდეო არ გინახავთ, შეგიძლიათ გადახვიდეთ წინა ვიდეოზე და ნახოთ გამარჯვებულის გამოვლენა, თუ რა პრინციპებით გამოვავლინეთ, რა იყო გათამაშების პირობები და ასე შემდეგ. ასე რომ დაველოდოთ სერგის და გადავცეთ დამსახურებული პრიზი. წავიდა. მოკლედ ველოდებით.
რაღაც აგვიანებს ჯიგარი. თვითონ გადაიფიქრა პრიზის მიღება? ანუ რუსთავიდან ჩამოსვლა დაეზარა იმისთვის, რომ არ ამგონია. ეგარი, მოვიდა. ესეც ჩვენი სერგი. გამარჯობა. გამარჯობს, როგორ ხარ? კარგი, შე როგორ ხარ? არა, მიშავს, მე რამდენი ხანი მოდიოდი რუსთავიდან, ახლა გამოდი. დაახლოებით 2 საათი დამჭირდა. რატო? რავი, საცობი იყო, იქით აქეთ. ო, ბაზარია რა. სანაპირზე გადავალთ, გავაკეთოთ პატარატური. ეს არის ჩვენი ესე ესე ვთქვათ, პირველი და ძველი ოფისი, ახლა მაგ გადავალთ ახალში. ერთ ორკვირაში მანამდე მინარჩუნებთ აკაურებას. ჩემი ვლოგების ნაწილიც სხვათა შორის აქ მონტაჟდება. ძირითადი ნაწილი ამ ლეპტოპში. ჩემს ლეპტოპში. აქეთ არის სერვისი. მოდი. აქეთ არის სერვისი, სადაც ვაკეთებთ ხოლმე. ანუ აქტება შეიძლება და რაღაცეებს კი. ხო და მოკლედ ეს ვიდეო მალე ისტორიას დარჩება, იმიტომ რომ ცოტახანში აღარ იქნება, ასე ვთქვათ, ეს ოფისი და გადავა სხვა. რაც შეეხება პრიზს, დაინახავდი. DJI Osmo Mobile. ესეც DJI Osmo Mobile-ი შეგიძლია ნახო. პირველი შემატყობა ამ კონკურსის ჩატარებისთვის, იმიტომ რომ ყოველთვის მქონდა ინტერესი, რატომ არ ხდებოდა ისეთ კონკურსების ჩატარება, როგორც ჩვენ ჩაატარე. ხშირ შემთხვევაში ეს ყველაფერი იყო დაწერეთ კომენტარი, რენდომი და ასე შემდეგ, მაგრამ როცა შედეგიც ნაყოფიერია და გამარჯვებულიც ნაყოფილია საკუთარი ნაშრომი და იმსახურებს ამას, მე ვფიქრობ, რომ ეს გამარჯვებიანია. ნამდვილად, მეც რაღაცა მინდოდა, რომ რაღაც სტანდარტული არ გამოსულიყო და შესაბამისად რაღაცა ესეთი ვეცადე რა. გამჭრელი ნიფი არ გაქვს რომ გავხსნათ. კი, შეიძლება აუცილებლად ნახავთ, ერთამი. ამით გაიჭრება? მგონი კი. აბა, რამდენი ხანი მოუნდები ეხა იმის გაჭრას? ამასობაში Osmo Mobile-ის unboxing-იც გამოგვივიდა. წირე მიმოხილვა კიდევ ერთხელ. გავაკეთე. გავაკეთოთ. უი, ხო, მე ხო გავაკეთე, არ მახსოვს. კი, შენ გაკეთებული გაქვს და ნახეთ. გავდივართ ფინალში. ოპ. დაცით. ან დაჟდარი იქნება, ან ელემენტარი იქნება შეგ. ეს აი ელემენტი. არ ვიცი, რამდენად დატენილია. ცაზე თუ არა და შეგვიძლია ერთად წუთი შევაერთოთ. არა, დაჟდარია. A few moments later. ეგარი, დაიტენა. ჩაირთო. ჩაირთო, მაგრამ ეხა smartphone-ის გარეშეა. მოდი smartphone-ი ჩავდოთ, მაგალითად ჩემი ტელეფონი. Smartphone-ი აქტიურებს ამას, როგორც იცით. კი, ეხა არ მუშაობს, ნახე. ანუ ჩართული კი არის ანთია, მაგრამ არ. მაგრამ გამორთე? ყურე უკრაინდან შეგიძლია მოუშვა და ჩადო. ესეც ასე, შეგიძლია ბოლომდე მიწიო. მოდი აიხსნით ან ანუ ეს ბოლომდე მიწიე და მერე დავაბალანსოთ. სანამ ჩართა ვიდეაში, აი ყურე ხარ არის დაბალანსებული რა. ან ჯერ აპლიკაციიდან ჩავრთო. არა, ყურე თვითონ ეს ფიზიკურადაც კი არა დაბალანსებული, ანუ შეგვიძლია ეს ცოტა მოუშვათ აქ. აი ეს ეხა. ეხა ცოტა შევა, მაგრამ ანუ ისე ზუსტად თუ იზამოკეთესია თორა და ცოტა რა. ეხა შეგვიძლია ვცადოთ. ჩართო, აღმოთ არ ვიცი. ამდენად მოესწრო დატენა. ეხლა მე ჩემი აკაუნთით გავააქტიურე, მე შენ ტელეფონში როგორ მოწერ DJI Go-ს, იქ შეიყვან, რაც არ მარტივი არის რეგისტრაცია, აი უმარტივეს. ორი რაღაც უნდა შეიყვანო მხოლოდ. ესეც ასე გააქტიურდა კამერა და ეხლა ჩვენ მივიღებთ კამერა კონტროლს. როსტომ ამანდე tutorials ტუტორიალი არ გვაინტერესებს. შენ თუ დაგაინტერესებს, მე შეგიძლია. აბა გატესტე. მოკლედ ეს ღილაკი გეცოდინება, ამას და აჭერ ზედმეტად აფიქსირებს და როგორც ანუ მომწვა და აჭერ ერთ ადგილას რჩება და ის რაღაცნაირად მოყვა. აი ეგრე მოყვებას მოძავს. მაგით შემომხაზე, ანუ სახეზე ოთხედა და გაკეთრეკე. გაკეთრეკა? კი. ახე? დამყვება, ხო? კაი, შენ იყავი ერთ ადგილას, აბა. აი. ანუ ესეც ჩქარეზე, აბა გავტესტოთ რამდენი ჩქარა ახერხებს. მოყვება, მოყვება. ო, დაიკარგე. მე გამოჩნდებოდი. კაი, გეყოფა. კაი, ოკეი. ო. ვადარებთ, ესე ვთქვათ, Osmo Stand და ჩემ გადაღებულ კადრს ხელით. და თქვა უნდა ალბათ Osmo Stand-ზე მაჯობე სტაბილიზაციით, ახლა მე პირდაპირ კამერა მიჭიროთ ტრაიპოდით, მაგრამ ვებს გადაიღებ ხოლმე, საინტერესოა, არ გამოგვეპარო. მედია კარგად გამოიყენებთ. მინდა რომ კიდე ერთხელ გითხრას სერგიმ თავისი იდეა და ნუ მიხვდებით რა იდეით გავიყვანეთ ესე ვთქვათ ფინალში და გამარჯვა. სერგი, გვიამბე თქვენი იდეის შესახებ. რა ვარ წამყვანი ვარ? თქვენი იდეა. ესე იგი, იდეა მდგომარეობს იმაში, რომ გაიზარდა შესაძლებლობები ამ ტექნოლოგიების, ჩვენ ეს კარგად ვიცით. DJI-ის დრონებსაც აქვს შესაძლებლობა ტრეკინგის. იმის შესაძლებლობაც გვაქვს უკვე ნელ-ნელა რომ გამოვიტანოთ გამოსახულება
სათვალეებზე. და ამ ყველაფერს, როდესაც შევაჯერებ და შევაზავებთ, მე ვიძებ საბოლოოდ ისე შედიხს, როგორც თქვი. ანუ წარმოიდგინეთ, რომ მოვაწყოთ Super Mario, ყველამ იცით თამაში, ამ თამაშის რეალურ რეალობაში გაცოცხლება. მოკლედ, მოვაწყობდით რაღაც, მოვაწყობთ ესტაკადებს, დაბრკოლებებს და სუბიექტი იქნება ის ადამიანი, რომელიც მოირგებს ამ სათვალეებს და ამ სათვალეებში იქნება გამოსახულება საკუთარი თავის, ოღონდ მესამე პირში, ან გვერდიდან მესამე პირში, ან უკნიდან და ზემოდან. ინდი თამაშებშია, ან უკნიდან და ზემოდან, როგორც მესამე პერსონის open world ჟანრის თამაშებშია. და მე იდეაში მაგდაგვარი რაღაცას ვცადეთ ჩვენ, თუ გაქვს შენ ის ვიდეო ნანახი, მე ნიკამ თიმჯიმ და იმან კრიპექს ამცადეთ, იპოდრომზე გავედით, აი ამითი და ტრასა მოვაწყეთ და როგორი რაღაცა იყო, იცით, შეჯიბრის მიზანი დრონის, ხო, ან დრონი დაფრინავდა, ამ მას უღებდა, ესე ვთქვა, ტრაქსას უღებდა დრონი და ჩვენ დრონიდან უყურებდით რა და ჩერეს დრონიდან, ან დრონიდან უყურებდი, მაგრამ შენ გეჭირა ტრაქსასის პულტი და ფარავდი იმას, რა ქვია, ტრასას რა. ვიდეო შემიძლია დავლინკო აგერ ზემოთ და შეგიძლიათ ნახოთ. ეგეთი რაღაცა შეიძლება აღმოთ, შენი იდეაში უფრო მასშტაბური იყო და უფრო მეტი ფრეფსი და მომზადება უნდა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ რეალური ელემენტები გაცილებით უფრო მეტი გვექნება. მე ანუ თან ფიზიკური, ანუ შენი ფიზიკური აქტივობა იქნება და ალბათ უფრო ის იქნება რა საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ. მადლობა რომ ჩამოხვედი რუსთავიდან. კონკურსის წარმატებები. გაიხარ. წარმატებები, მოკლედ და რა ვიცი, მეგობრებო, აუცილებლად ესეთი რაღაცეები არ გამაზოთ ხოლმე, იმიტომ რომ ცოტა რაღაცების მოფიქრებაც კაია იმასთან ერთად, რომ просто რაღაცა იმიტომ რომ გამარჯვებასთან ერთად რჩება ენტერტეინმენტი, კარგი შედეგი, რომლის განხორციელება შეიძლება შემდეგ. კი, კარგი ექსპერიენსია ნამდვილად. მოკლედ, მოხდა ესეთი რამე. ბოლო ვიდეო მასალა, რაც სადაც დაფშვიდობა მქონდა ჩაწერილი, გაქრა. აღარ არის, ვეღარ პავლობ. შესაბამისად, ეხლა წერ თავიდან, ვამთავრებ სხვათაშორის ვიდეოს მონტაჟს, რომელსაც რამდენიმე წუთში დავდებ და ძალიან მალე ნახავთ. ასევე იმ ხუთ ადამიანს, რომელიც წინა ვიდეოში ავარჩიე, ხვდები ამ კვირა დღეს. კვირას დღის პირველ ნახევარში ალბათ შევხვდებით ერთმანეთს, გავაკეთებთ პატარა ოფის ტურს, მერე გავალთ იპოდრომზე, ვიფრენთ დრონებით. შესაბამისად, თუ ეს გაინტერესებთ, აუცილებლად დაფოლოვდით ჩემს ინსტაგრამზე, გამოიწერეთ ჩემი ინსტაგრამ არხი და აუცილებლად დაელოდეთ ინსტაგრამ სტორებს და პოსტებს. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩემთან ერთად ერთელი დრო. დიდი მადლობა, რომ გულშემატკივრობთ, აკომენტარებთ, იწერთ ჩემს არხს. მოკლედ, წარმატებები დროებით მომავალ შეხვედრამდე. Ahorita.